გადაგზუპიდელებს. და მინდა მოგილოცოთ ის სწორი არჩევანი, რომელიც გააკეთა ზუგდიდმა დღეს. ლევანი, ჩვენ მაესტრაცი დღეს შეგვიძლია თქვათ, რომ შემოსული უბნებიდან ოქმები, რომელიც ჩვენ ნახეთ, დაახლოებით 40%-ში არ ემთხვევა მოსული ამომრჩევლების და ბიულეტენების რაოდენობა ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა და ახალაიები ზუგდიდში ცდილობენ ზუგდიდელებს მოპარონ საკუთარი არჩევანი. მე როგორც დაკვირდით, არც ერთ ხმას არ მოვაპარინებთ ნაციონალურ მოძრაობას და სააკაშოს. ჯერ კიდევ დასათვლელია დაახლოებით 30-მდე უბანი. ჩვენ ვიწყებთ სამართლებრივ დავას, გავასაჩივრებთ ყველა დარღვევას და კიდევ ერთხელ ვპირდებით, არც ერთ ხმას არ მოვაპარინებთ სააკაშვილს და ახალაიებს ზუგდიდში. მე მინდა გითხრათ, დღეს საქართველოში, სამეგრელოში, ზუგდიდში იმარჯვებს სიმართლე. სიმართლე, რომლითაც მოვდიოდით ამ თვეების განმავლობაში და საქართველო უკვე იზეიმა გამარჯვება. ჩვენ ზუგდიდში ძალიან მალე ვიზეიმებთ გამარჯვებას და არც ერთი მოქალაქის ხმა, არც ერთი ჩვენი ზუგდიდელის ხმა არ იქნება დაკარგული. ხვალ 12 საათზე მე გავაკეთებ კიდევ ერთ მიმართვას, სადაც საბოლოოდ დაცვლილ მონაცემებს გაგაცნობთ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, სამართლებრივად კანონის ფარგლებში ჩვენ დავიწყებთ ჩვენი სიმართლის, ჩვენი გამარჯვების და რაც მთავარია, ჩვენი ქვეყნის გამარჯვების ზეიმს. დიდი მადლობა. ასე რომ ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი კომისიის წევრები და რაც მთავარია, საოლქო კომისიაში ეხლა იწყება სიმართლის დაცვა, ჩვენი ხმების დაცვა და გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა და მთელი საქართველოს მხარდაჭერა.